საჯარო სკოლის დირექტორებისთვის საქართველოს მასშტაბით ადმინისტრაციულ ფინანსური მართვის ტრენინგები მიმდინარეობს. ტრენინგის მონაწილეები ფინანსების განკარგვისა და კონტროლის გარდა სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების წესს ეცნობიან. სწავლების მიზანი სკოლის მოქმედი დირექტორებისთვის ადმინისტრაციულ ფინანსური მართვის უნარების გამომუშავებაა. Training moduli შექმნილია სკოლის მართვის საკითხებზე და კერძოდ ფოკუსირებულია საკითხები სკოლის მართვის ფინანსურ საკითხებზე ყოველდღიურ საქმიანობაში სკოლის რა არის საჭირო, რა უნდა გაითვალისწინოს დირექტორმა, როგორ უნდა მართოს ფინანსები, როგორ უნდა აწარმოს შესყიდვები. აღნიშნული სატრენინგო მასალა მომზადებულია სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტის მიერ საჯარო სკოლების საქმიანობაში გამოვლენილი ხარვეზების ანალიზის საფუძველზე. Ეს თემები ეხება როგორც ფინანსების განკარგვას, ასევე ქონების განკარგვას, სკოლის უსაფრთხოებას, სახელმწიფო შესყიდვების განხორციელებას, ადმინისტრაციულ საქმისწარმოებას და სხვა საკითხებს. ძალიან დაგვეხმარება წარმატებულად რომ ჩავატაროთ ჩვენი საქმიანობა, გავიაროთ მშვიდობიანად წელი და აღარ დაუშვათ შეცდომები. ის შეცდომები, რაც ის განსაზღვრული არავინ არ არის. აჭარის